ბავშვობაში, როდესაც ოთახში ღამით მარტო რჩებოდით, სიბნელე ავის მომასწავებელ გრძნობას გვიჩენდა ყველა ჩვენგანს. ზრდასთან ერთად ეს შიში მცირდება, მაგრამ ღამით, როცა სამყაროს უნდა ეძინოს, ზრდასრულობის პერიოდშიც კი ამოგვიტივდება ხოლმე გონებაში აზრი, რომელიც გვეუბნება, რომ ფრთხილად ვიყოთ, სიბნელეში რაღაც იმალება. ვიდეოში ჩამოგითვლით 10 მიზეზს, რის გამოც სიბნელის კვლავ უნდა გეშინოდეთ, მაგრამ სანამ ვიდეოს თემაზე გადავალთ, აუცილებლად გამოიწერეთ არხი და გააქტიურეთ ზარის ღილაკი. ასე თქვენ აღარ გამორჩებათ მორიგი საინტერესო ვიდეოები. ახლა კი დავიწყოთ. არსებობს ისეთი შიშები, რომლებიც თითქოს თავიდანვე არსებობს ჩვენში. რა თქმა უნდა, სიბნელე ერთ-ერთი მათგანია, მაგრამ ასეთივეა ცოცავი მწერების, ათასობით ფეხებიანი ობობების შიშიც. თუ ეს ორი შიში კომბინირდება, შეიძლება ღამე ვეღარ დაიძინოთ. ამის ერთ-ერთი მიზეზი ისაა, რომ მწერები არ გვაშინებენ დღის განმავლობაში, როცა მათი გაჭკლეტვა და განადგურება შეგვიძლია. მაშინ რატომ გვაშინებენ ღამე, როცა უმოძრაოდ წევართ და ვიძინებთ? სიმართლე ისაა, რომ მათ ძალიან მოწონთ ჩვენს საწოლებზე და შემდეგ მთელ ჩვენს სხეულზე ცოცვა, უარესსაც გეტყვით. შეუძლიათ სახეზე და პირზეც ამოგაცოცდეთ. არსებობს ჩანაწერები, რომლებიც გაჩვენებთ, როგორ შეიძლება ტარაკანა ადამიანის ყელში გაიჭედოს, ხოლო ობობა ყურში შეცოცდეს და კვერცხებიც კი დადოს. ჩვენი ბავშვური შიშების უმრავლესობა, რომლებიც ღამით გვაწუხებდა, უსაფუძლოა, განსაკუთრებით მაშინ, როცა მშობლებს უსაფრთხოდ ძინავთ გვერდითა ოთახში. თუმცა ეს ასე არაა მათთვის, ვინც აჩრდილებს ხედავს სიბნელეში. ამოცნაურ ფენომენზე წიგნებიც დაწერილა. მსოფლიოში ათასობით ადამიანს გამოუცდია ეს საშინელი რამ. ისინი ხედავენ მოსიარულე ჰუმანოიდის ფორმებს ღამით. ისინი სამგანზომილებიანი ჩრდილებივით არიან, ნახევრად გამჭვირვალეები და სახის გარეშე. მათ მხილველებს ისეთი შთაბი ჭდილება რჩებათ, რომ აჩრდილები მათ უთვალთვალებენ, უცნობი მიზეზის გამო. როდესაც მშობლები ბავშვის ყვირილზე მოდიან, აჩრდილი ქრება სართულებსა და კედლებს შორის, ან მაღლა იწევს ჯერისკენ. არსებობენ ადამიანები, რომლებსაც საკმარისი მიზეზი აქვთ, რომ დაღამების ეშინოდეთ. ისინი იტანჯებიან მდგომარეობით, რომელსაც ნიქტოფობია ეწოდება. მზის ჩასვლისთანავე შფოთვა ეწყებათ. ამას თან ერთვის შიშის ზარი და დეპრესია. ზოგიერთი ადამიანი თავს ცუდად გრძნობს, რაციონალურად აზროვნებისა და ლაპარაკის უნარს კარგავს, როგორც კი ბნელდება. ნიქტოფობიით დატანჯული ადამიანის მიერ განცდილი შეგრძნებები განსხვავდება თითოეული ადამიანის შემთხვევაში, თუმცა ერთი საერთო სიმპტომი ისაა, რომ მათი გონება ნებისმიერ ბნელ ადგილს საშიშად და შემაძრწუნებლად აღიქვამს. ეს შიში იმდენად დიდ საფრთხეს უქმნის პაციენტებს, რომ ზოგიერთ მათგანს დამამშვიდებელი წამლის მიღებაც კი სჭირდება, როცა მზე ცაში უჩინარდება. ყველაზე საშიში ნიქტოფობიის შესახებ ისაა, რომ ის უბრალოდ სიბნელის შიშით იწყება, რომელიც ადამიანების უმეტესობას ისედაც აქვს და გარდაიქმნება ნამდვილ საშინელებაში. როდესაც სიბნელის შეგვეშინდება, ერთადერთი რისი გაკეთებაც შეგვიძლია არის იმაზე ფიქრი, რომ ეს ჩაივლის და მზე ისევ გამოანათებს. მაგრამ ასე რომ არ მოხდეს? ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც სიბნელის უნდა გვეშინოდეს, ისაა, რომ ერთ დღესაც მას შეუძლია დედამიწა მართოს და სინათლეს ჩვენამდე მოღწევის საშუალება აღარასდროს მისცეს. ამის მოსახდენად სამი გზა არსებობს. თუ დედამიწას დიდი ასტეროიდი ან კომეტა შეეჯახება, იმდენად დიდი რაოდენობის ნივთიერებებს გამოყოფს ატმოსფეროში, რომ მზის სხივები საუკუნეობით თუ არა, ათწლეულობით მაინც დაიბლოკება. სამუდამო სიბნელეში ვიცხოვრებთ მაშინაც, თუ დედამიწაზე სუპერ ვულკანი ამოიფრქვევა და იგივე ნაირად ამოაფრქვევს უცხო ნივთიერებებს. თუ ეს წარმოუდგენლად გეჩვენებათ, გეტყვით, რომ ეს აქამდე უკვე მომხდარა და ფაქტიურად ასეთი შემთხვევა დედამიწას უკვე გამოვლილი აქვს. და ბოლოს, თუ კი ბირთვული ომი დაიწყება, აფეთქებები იმდენად დიდ სიბინძურეს გამოიწვევს, რომ მსოფლიოში სამუდამო ზამთარი დაიწყება, სიბნელითა და სიცივით მოცული, რომელიც ყველანაირ სიცოცხლეს გაანადგურებს.
თუ თვალს ადევნებთ პარანორმალური გამოძიებების შოუებს, როგორიცაა მოჩვენება და თავგადასავლები, ერთ რამეს შეამჩნევდით. პარანორმალური ქმედებები ბევრად უფრო თვალსაჩინო ხდება, როცა სინათლე ქრება. პარაფსიქოლოგები, რომლებიც კვლევებს ატარებენ პოლტერგეისტებზე, მოჩვენებებსა და სხვა ფენომენებზე, კამათობენ, რომ სიბნელე ასეთი ქმნილებების აღმოსაჩენად მთავარი გასაღებია. ამ შემთხვევებს შორის ყველაზე ცნობილია ღამით გაგონილი ფეხის ნაბიჯების ხმა სართულებს შორის. ვერავინ იპოვა, ვინ გამოსცემს ამ ხმას. ერთ-ერთი ყველაზე საშიში პარანორმალური შემთხვევა, რაც ადამიანს შეიძლება შეემთხვეს, არის სიბნელეში წოლა და ნელი, ჭრიალა ფეხის ნაბიჯების ხმის გაგონება. ეს არსება უმიზნოდ კი არ მოძრაობს სახლის გარშემო, არამედ დადის მწოლიარე ადამიანის საწოლის მიმართულებით, სანამ ციუ გაყინულ ხელს არ შეახებს მათ სახეს. მთვარეულობა უცნაური ფენომენია. ამ დროს ადამიანი ძილში დადის გაუცნობიერებლად და ძირითადად ეს ღამით ხდება. ზოგ შემთხვევაში შეიძლება გასართობიც იყოს, მაგრამ ხშირად საკმაოდ საშიშიცაა. მთვარეულებისთვის ყოველთვის არსებობს საშიშროება, რომ კიბეებზე დაგორდებიან, ან სხვებს და საკუთარ თავს დააზიანებენ. ასევე მათი მხილველების მიმართ ზოგჯერ აგრესიულებიც ხდებიან. ყველაზე ექსტრემალური შემთხვევის დროს პოლიცია შეხვდა მკვლელობის აზრით შეპყრობილ მთვარეულს. ბრაიან თომასმა ცუდი სიზმრის ნახვის შემდეგ ცოლის გაღვიძება სცადა, მაგრამ შემდეგ გააცნობიერა, რომ საკუთარი ღამის კოშმარი რეალურად განახორციელა, რაც ფატალური შედეგით დასრულდა მისი საყვარელი პარტნიორისთვის. მთვარეულობამ შეიძლება თავი იჩინოს ნებისმიერ ასაკში და შეიძლება ღამის მშვიდი სიჩუმე, საშიშ და უბედურების მომასწავებელ გარემოში გარდაქმნას. ერთ-ერთი თეორია ღამით შიშის შეგრძნების შესახებ გვეუბნება, რომ ასწლეულების და ათასწლეულების განმავლობაში გენეტიკური მეხსიერება გადმოგვეცემოდა. ისტორიის უამრავ წყაროში ღამე ნამდვილად საშიშად ითვლებოდა, რადგან შეიძლება დიდი მტაცებელი ცხოველები ადამიანს თავს დასხმოდნენ და შეეჭამათ თვითონაც და მისი ოჯახიც. ცხოველები თუ არა, სხვა ადამიანთა ჯგუფები დაესხმებოდნენ თავს. ზოგიერთ ადამიანს სჯერა, რომ ნიდერლანდები იყო მითოლოგიური მონსტრების წარმოშობის ადგილი, მაგრამ ეს ყველაფერი ხომ წარსულს ჩაბარდა? არა, მთლად ასეც არ არის. პირველ რიგში ბევრ ჩვენგანს ნეანდერტალური გენები გააჩნია, რამაც შეიძლება ახსნას მტაცებლური საქციელი. და მეორე, ბევრ ადგილას კვლავ არსებობს საშიში არსებები, როგორიცაა დათვები, ლომები, გველები და მგლები, რომელთაგან ნებისმიერ შეუძლია სახლში შემოგეჭრათ და სიბნელეში თავს დაგესხათ. წარმოიდგინეთ, იღვიძებთ სიბნელეში და ხვდებით, რომ მოძრაობა არ შეგიძლიათ. სრულიად უმწეო ხართ, მაგრამ შემდეგ რაღაცის ხმა გესმით. ის ნელა მოძრაობს თქვენი მიმართულებით და თქვენს მკერდზე თავსდება. სუნთქვის საშუალებას არ გაძლევთ. თვალების გახელისას მას ხედავთ. ის ბებერიალ ქაჯია, რომელიც ბოროტად გიცინით. ამას განიცდიან ადამიანები, რომლებიც ძილის დროს პარალიზებით იტანჯებიან. მთვარეულობის საპირისპიროდ ეს მაშინ ხდება, როცა იღვიძებთ. მაგრამ ჩვენს სხეულში არსებული მექანიზმები, რომლებიც ძილის დროს უმოძრაოდ გვამყოფებს, კვლავ განაგრძობენ მუშაობას. არსებობს მოსაზრება, რომ ბებერი კუდიანი, როგორც მას ეძახიან, სიზმრიდან გამოღვიძებისას გაჩენილი ჰალუცინაციაა. მაგრამ სხვები გაცილებით საშიშ ახსნას უძებნიან, რომ ის რეალურია. ის ავისულია, რომელიც ხალხის პარალიზებას ახდენს ძილში და ცდილობს სიცოცხლე წაართვას მათ. ყველას გვსმენია ისტორიები, როცა ადამიანები იღვიძებენ და აღმოაჩენენ, რომ სახლი გაძარცვულია. თუ ქურდი უკვე გაქცეულია, იღბლიანი ყოფილხართ. საბედნიეროდ ისინი იმიტომ იჭრებიან სახლებში, რომ რაიმე მოიპარონ და არაზიანი მიაყენონ ვინმეს. მაგრამ ზოგიერთ შემთხვევაში ეს უბრალო გაძარცვაზე მეტი შეიძლება იყოს. ჩვენ ვერთობით ხოლმე ნამდვილი კრიმინალური დოკუმენტური ფილმების ყურებით, რომლებიც ისეთ ადამიანებზეა, როგორიცაა ტედ ბანდი. ის საშინელ დანაშაულებს ჩადიოდა ღამით. ჩვენ კი საკუთარ თავებს ვარწმუნებთ, რომ ეს ჩვენ არ დაგვემართება. დარწმუნებული ვარ ტედ ბანდის მსხვერპლები და სხვა უამრავი ადამიანი, რომელთაც უსაფრთხო ეძინათ საწოლში, იგივეს ფიქრობდნენ, სანამ ამ კოშმარული ადამიანის წინაშე გაიღვიძებდნენ. ასე რომ გააგრძელეთ საკუთარი თავისთვის იმის გამეორება, რომ საწოლში უსაფრთხოდ ხართ, მაგრამ გთხოვთ, ჩაკეტეთ კარები და დარწმუნდით, რომ ფანჯრები დაკეტილია, რადგან არავინ იცის, ვინ შემოძრება იქიდან. როდესაც ბავშვობაზე ფიქრობთ, რა არის ის ერთი შემთხვევა, რომელიც შეგიძლიათ ღამეს დაუკავშიროთ?
ალბათ იდეკით კარადის კართან და წარმოიდგენდით, რომ მას შიგნიდან რაღაც გააღებდა და თავს დაგესხმებოდათ. ან იქნებ მონსტრი თქვენი საწოლის ქვეშ იყო და საპირფარეშოში ვერ მიდიოდით, იმის გამო, რომ ფეხში ჩაგავლებდათ ხელს. ახლა დარწმუნებულები ვართ, რომ ეს შიშები წარმოსახვითი იყო და რეალურად მონსტრი საწოლის ქვეშ და კარადაში არ არსებობდა. მაგრამ ზოგიერთი კვლევის მიხედვით, რადგანაც ბავშვების ტვინი ბოლომდე არ არის განვითარებული, მათ შეუძლიათ ისეთი რაღაცეები დაინახონ, რისი დანახვაც ზრდასრულებისთვის არაა შესაძლებელი. შესაბამისად, შეიძლება შიშების საწოლის ქვეშ და კარადაში არსებულ მონსტრზე სულაც არ იყო წარმოსახვითი. რაც არ უნდა ყოფილიყო, სავარაუდოდ ის ისევ იქ არის და ელოდება გამოჩენისთვის შესაფერის დროს.